დიდი სახლის პატარა დიასახლისი. მოგესალმებით, თომაზროვას მეგობრებო, მორდო. ბოი და სულ რაღაც ორი გამომწერი მაკლია და დღეს ავალ 10000 გამომწერზე. მოკლედ მეგობრებო, სულ რაღაც ორი გამომწერი და ავალთ 10000 გამომწერზე და ჩვენ ვიქნებით უკვე 10000-ნი. ვერიკო. გისმენთ. როგორ ფიქრობ დღეს ავალ თუ არა ჩვენ 10000 გამომწერზე? არ გმოხდება ეს. გამორიცხულია ეს. და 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 თას მოიკლავს თეთრიგედი ამაღა გვიზვანო კავს ამ მომენტ და გიორგი სუარიშვილი ჩემი გამომწერი მე რეკავს. სალამი გიო, რა ვახარ? აგა ჩე? რავი, მეც არამიშავ ბიჭო. ეხა ვიდეოს წე რა. მე დაგირეკა. კაი, აბა მაგრა. რო ა ა ა ა ა მერე ა ხუინა ა ა ა ო ფიდინა ამა დიდი სახლის პატარა დიასახლისი go walk on my wrist that shit you რა გიშვილება, რა გიშვილება, ხალხო, რა გიშვილება. ნადანი, დაიქო. მოკლედ მეგობრებო, როგორც უკვე იცით და როგორც უკვე ნახეთ, ავედი 10000 გამომწერზე. და ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას, ვინმაც გამოიწერეთ ჩემი არხი, ვინც ალაიქებთ, ვინც აკომენტარებთ ჩემს ვიდეოებზე, ყველას გიხდით ძალიან დიდ მადლობას, ხოლო თუ დღევანდელი ვიდეო მოგიწონათ, მაშინ აუცილებლად დაალაიქეთ, დააკომენტარეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი ლაკ. ბოი, და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, გეტყვით რომ გამოიწეროთ მეგობრის არხი ლუკა პლეის, რომლის არხის ლინკი აუცილებლად იქნება აღწერაში და იმედია აუცილებლად გადახვალ და გამოიწეროთ ამ ადამიანის არხს. მე კი დაგემშვიდობებით მომო, შეხვედრამდე.